გადაგვისამოთ მაღაზია ელექტრონიკიდან, შეგვიძლია განვიხილოთ Hisense-ის ტელევიზორი. Hisense Smart Televizor, რომლის ეკრანი ზომა 55 ინჩი, დიაგონალზე 129 სანტიმეტრი, გაფართოება 4K, ეკრანის ტიპი VA, განათების ტექნოლოგია DirectLED ტიპია, გამოსახულების პროცესორი კი 4-ბირთვიანია, განახლების სიხშირე 60Hz-იანია, ხმასაც შეიძლება Dolby Atmos-ია, ოპერაციული სისტემა Android-ია, ოპერატიული კი 2GB. ფუნქციებს რაც შეიძლება: Media Player-ი, მობილური მოწყობილობასთან კავშირი, Smart ფუნქციები კი Web Browser-ი და Smart აპლიკაციები, უსადენო კავშირები, Bluetooth-ი და Wi-Fi, USB მულტიმედია, ვიდეო, აუდიო, ფოტო. ციფრული მიმღები კი DVB-T2. უფრო დეტალურად კი შეგიძლიათ გადახვიდეთ ამ ვიდეოს ქვემოთ მითითებულ ლინკზე და გაიცნოთ ან დაუკავშიროთ ჩვენს ოპერატორს. და არ დაგავიწყეთ გამოიწვევა ჩვენი YouTube არხი.